მოგესალმებით, მეგობრო. ჩემი სახელია სპატა. გეიმერი. ამ ვიდეოში იხილავთ თამას სახელად Demon Slayer. ანუ Demon Slayer the Sword. დემონების მკვეთრი ხმალი. მოდი დავწყოთ. ეს თამაში არც მე არ ვიცი, არ ვარ გაძლიერებული. აზერზე არ ვარ. რა ხდება? მოდით დავწყოთ. ჩატუტას შეიძლება ცოტა დიდი ხანს მომუნდეს, ამიტომ ვიდეოს დავაპაუზებ. აი მეგობრებო, მე საგებრუნდით და როგორც ხედავ ვარ, როგორც ხედავთ ვარ თითქმის ბუმეჟი და ძალიან ნელი ვარ. ეხლა აქ ან ეხლა ამას აქ სახლის მიშენ და რაღაცას მოუბნება. წერებოდეს მაინც რას მოუბნება. Who are you? ძალიან ჭირავს. Are you need რაღაცა. ბოლომდე რომ დაწერს დაგიბრუნდებით რა, ყველაფერზე პაუზა როგორ უნდა გავაკეთო. მეგობრებო, იმ გოგოსთან თქვენიდან ვერაფერი ვერ გავიგე. ამიტომ არ ვიცი რა. არ ვიცი რა თქვა და კიდე ძახილს ამასაც ძახილის ნიშანი. ესენი რაღაცეებს მეუბნებიან, მაგრამ ესეთი წითელი რატომ ვარ? ეხლა ამის ნათქვამიდანაც ვერაფერს ვერ გავიგებ. დაგმუნებით მოკლედ. მეგობრებო, ამან თხო ხა ან თანხმობა ან სხვა რამე და მოდი დავითანხმოთ. ანუ ესეთი არის ჩემი დათუნია და თუ შეგძლია რომ იპოვო მთხოვს ახლა. დათუნია უნდა ვიპოვო ან. როგორ ჩანს ვარჯიში არის რაღაცა. დავაპაუზე ვიდეოს, თორე ბევრი დრო გაგვდის. უკლედ ამის ნათქვამიდან მაინც გავიგე რაღაც დათუნია უნდა ვიპოვო და რევარდებს მოგცემ რაღაცეებსო. ნივთებს მოგცემო. ოკეი. ახლა ვინ დეზი თედი ბეარ თალიპოეს დათვიხა. აი, იქ წითელში აჩვენებს. ეს დაუჭიროთ ბარემ. აი ეს ჩხუბია. ჩხუბის პოზიცია. რაღაც კაი თამაში გამოდის და ამის მეორე ეპიზოდს გადავიღებ მაშინ, როდესაც ეს ვიდეო ავა მოდი იყოს ა ჩანდაბას 1 ლაიქზე. გვენი ხალხით. ერთი ლაიქი რომ ექნება ამ ვიდეოს, მეორეს მე დავდებ. ასევე რაღაცა მოიკლოს subscribe-ებმა და არ მომწონს. და მიპოვეთ თქვა ორ და დემონები. ვისაც ნაყრები გაქვთ ანიმე დემონების მკვეთრი ხმალი. უეჭველი იცით. ეს რანაირი დემონია? წითელია. იქ მინიშნებს მე თვით უნდა წავიდეს სხვაგან ასად. დემონები ესენი რომ შემომესიონ მომიწევს. ან ბრძოლა ან გაქცევა. იმიტომ რომ თქვენ თვითონაც ანუ ისეც ანიმე ნაყურები გაქვთ, იცით რა ძლიერები არიან. რაღაცნაირი ფიზიკური შესაძლებლობები აქვთ. ზოგს გადაქცევა შეუძლია. აი წრეს ურტყავ ამ დანიშნულების ადგილს თუ რა არის. მაღლა ხო არ უნდა ავიდე. აი ჩემი აზრით წრეს ურტყავ. მაგრამ აქეთ შესახვევია და იქით არაფერი. ნუ არ ვიცი, დავაპაუზებ და რომ მივალ დაგებუნდებით ყველა, ანუ ამ იმალე რუბრიკაზე ბევრი პაუზა მინდა რაღაცა. მეგობრებო, ამის დათვი ვიპოვე, ძალიან რთული იყო აქ გდია.
It's ძალიან ძალიან რთული იყო მართლა. რაღაც საშინელებო იყო და კომპლექს დავაწექი ხა. აჰა. 50 XP და 200 იენი, ანუ ფული. იაპონურად იენი არის ფული. ოდი ხა აქ წავვაჯიშოთ. ვერ ვურტყავ. აჰო, ჰო, გამახსენდა. გამახსენდა. ესე სამიანებს ვაკლებ. სამიანს ვურტყავ მოკლედ. მოკლედ მეგობრებო, ცოტა ხმაული წამოვიდა, ამიტომ დავპაუზა ვიდეო და ამინდით შეიცვალა ამასთანავე. მოდი წავიდეთ აქამდე და განახებთ ვის შევხვდი აქ. აქ მე შევხვდი, თქვენი აზრით ვის. ეხლა განახებთ. ეცა გავიდე აქედან. მე აქ შევხვდი ტომიოკას. აქ დგას და კიდე რაღაც თქმა უნდა. მითხარი. მითხარი. იმედია ისიც რამე საბრძოლელ მისიას მაძლევს, თორე გავგიჟდები. და ძალიან ნელა ლაპარაკობენ. ამიტომ თქვენ რომ არ გალოდინოთ, პაუზა არის საჭირო. ხო, მორჩა ეს ლაპარაკს, უნდა გადატელეპორტე, უნდა გადახვიდე ტელეპორტით რაღაც ადგილასო და ამ მისიას რომ შეასრულე მოგცემ 100 ფულს. კარგი. როგორ გადავიდე ახლა ეგ მაინტერესებს. რას დავაწვე? არის მოკლედ დავპაუზებ და გავიგებ. თუ ყველი შეიმჩნიეთ, ყურადღება არ მიაქციოთ. აი მეგობრებო, მე საგბრუნდი და საერთოდ არ ვიცი რა უნდა გავაკეთო ახლა აქ ტომიოკას დაველაპარაკო. მითხარი რამე. აი მობუნება. აუწახა ხომ ითხა რა ტელეპორტი ქენია. აღარ მინდა ხომ მითხარი. წაღარ მითხარი, აღარ მინდა. ხელების ქნევით რომ ელაპარაკებიან. ეხა არ ვიცი რა გავაკეთო. დაბრუნდები, მოდი ესეც გავუკეთებ კაცს. დაბრუნდები იქ სოფელში. აქ არის მისლი. აქაც მისლია. ეხლა მე მივიდე ისევ ამასთან. ჯუბი ქვია ამას. რა. დამელაპარაკოს. დამელაპარაკი. ლაგებისთვის დიდ ბოძებს გიხდით. დააპაუზე ვიდეოს, მალე მორჩები. მოკლედ ეს გოგო რაღაცებს ფოდიალობს და უნდა დაგემშვიდობოთ ახლა. არც მომინდა, მაგრამ იწევს. კარგად.